მოგესალმებით, მე ვარ ეროვნული ოსტატი რეზი ჭკუასელი, ეს კი ჩემი შვილი თაია ჭკუასელი. გამარჯობა. დღეს გადავწყვიტეთ ესეთი ჩელენჯის გადაღება, თაიას ძალიან მოწონს. ვითამაშებთ დროით. მე ვინ წააგებს, აი პირველი შეჭამს ამას, პირველი ვინ წააგებს, მეორე არის ლიმონი და მესამე არის ეს არ ვიცი. ეს არის ტყემლის მჟა წნილიო თუ რაღაცა. ხო და ესე იგი 30 წამი მექნება მე და თაიას ექნება ბევრი დრო, 10 წუთი შეუძლია იფიქროს. და ვნახოთ აბა ყოველ შემდეგ ხელზე, ყოველ შემდეგ თამაშზე 10 წამი დამაკლდება. ანუ თავიდან 30 წამით დავიწყებთ, მერე 20 წამი, მერე 10 წამი. ვნახოთ ვის მოუწევს ამ მჟავების ჭამა. ჰა, თაია, შეჭამ? მაშინ უნდა მოიგო. მე საპარშუშში მომიწევს. აქ რა უნდა გეთქვა რაღაცა გუთხრათო ამაზე, ჭადრაკზე. ზამთარი. 1000 გამომწერზე მოკლედ თაიამ ესეთი რამე მოიფიქრა, რომ ვაჩუქოთო ჩვენ გამომწერებსო ჭადრაკიო და წიგნიო. თავისი. აი ზუსტად ამ ჭადრაკს გავათამაშებთ. შეიძლება კიდე დამატებითი პრიზებიც გქონდეს, დამატებითი ჭადრაკები გავათამაშოთ. თაიამ თავიდან ხუთი ლარი ვაჩუქოთ ჩვენ გამომწერებსო, მაგრამ მერე მოვიფიქრეთ, რომ ჯობია ჭადრაკი გაჩუქოთ და წიგნი უფრო ბევრს ისწავლით და გაიგებთ. ეხლა კი დავიწყოთ თამაში. წავიდა. ესე იგი 30 წამით უნდა დაგამარცხო. ვითომ შევძლებ? არა მგონია. წავიდა. სიცილიურია. საროქი. შენ შეგიძლია არ იჩქარო, ხო? რომ მაქსიმალურად გამირთულო საქმე. თუ იჩქარებ, ჩემთვის უფრო ადვილი იქნება და უფრო ადვილად დაგამარცხებ. 17 წამი უკვე ცოტა უნდა ავჩქარდეთ. თორე მიდი შენც იჩქარეო, კარგია ყოჩაღ. იჩქარე მიდი შენც, რომ იქნებ შეცდომა დაუშვა და მოგიგო. არა, დუროხს რეზი. კი. არც იფიქრო. აბა შენ გონია მე შევჭამ? მე ბულგარული არ მიყვარს არც ლიმონი. ნახოთ. მე მაგის გამო წაგგებინებ. ნახოთ, 13 წამი ცოტა რაღაცა უნდა შეგიტიო და გაგიხსნა რაღაცეები. მხედარს კუთხეში არ ვარ მხედარი კუთხეში თან. შენ თავი დამანებე რა. ეხა შემოგიტევ და მიგაშამათებ და ნახე მერე. ჩემი საქმე არ არის გავაკეთე. კაი, გავჩუმდები მაშინ. ხო კიდე ითამაშე. მცდელობა. ო, ოჩახ, ეხა მოვიგებ ლაზიერს, ქიში. წავედი. მოდი აქ. მალე. მერე რა? მან არ დევს. აქ დევს. შავზე დეორზე დევს. კი ბატონო. ეს მხედარი მაინც არის მომე რა. ნუ შემიჭამ მგონი.. 7, 6, ძალიან ცოტა დრო რჩება. ისევ 6. დამაცადე ბიჭო. 6 წამი მაქვს რანაირად დაგაცადო, მე უნდა ვიჩქარო და შენ არ უნდა იჩქარო. უკვე 5 წამი. მიდი. იმედია შენ აღარ გექნება დრო. აი, 4, 3, 2, შამათი. აა! მოდი აქ, არ გაიქცე, მოდი აქ, მოდი აქ. მოდი აქ. არ მინდა. მოდი აქ. მოდი. ეხლა ამბავი ჩაგარტყა. მოდი. აბა, ეხა მეც მოვალ შენთან ერთად და ვნახოთ ჭამის პროცესი, აბა. ვნახოთ აბა, ეხა როგორ შეჭამს. მოდი. რა, ერთი უნდა მოკვიჩო. მიდი და დავიწყოთ. ხო. მიდი. მოდი, მოდი. ნუ გარბიხარ. გაგვექცა მოკლედ, გაგვექცა თაია. არ მოეწონა. შემდეგში ვნახოთ აბა თუ გამოასწორებს. შემდეგში. აბა უკეთესად თუ ითამაშებს. მობრძანდი ქალბატონო, წყალს რო სვამ მან ხედავ. ხო და ამიტომ არ უნდა იჩქარო. გაიგე? მოდი დაინახე გამომწერებს და უთხარი აბა როგორ ხარ. მოდი. აბა კარგად ხარ? ჰა? ეხლა მტკნარს თავზე დაგასხამ. რატო კაცო? გამიშვი ხელი. ამას არ გაპატიებ ეს. არა? არასოდეს. აი დაჯექი მაშინ მოდი აბა დავიწყოთ დავაი. დავიწყოთ შემდეგი პარტია. შემდეგი პარტია მიდის რაზე თაია? ლიმონზე. ლიმონზე. და იმედია ნახოთ აბა, იმედია მე არ შევჭამ ლიმონს, მე არ მიყვარს ლიმონი, ძალიან მჟავე არის. მაგრამ მაინც მაინც მოიგებ? ხო. ეხლა 20 წამი მექნება დრო და რო დაფიქრდე, ბევრი უფრო მეტი შანსი გექნება, მაგრამ მე ბოლომდე ვიბრძოლებ. ნახოთ, წავიდა შემდეგი პარტია. ეს. მზად ხარ? წაგებული ლიმონს შეღალაბავს, იმედია შენ იქნები. აბა ყურადღებით იფიქრე, რომ გამოასწორო. 20 წამი ძალიან ცოტაა, მე მგონი. წესით თუ იფიქრე, შანსი გაქვს, რომ მომიგო. ორი წამი. თუ რა ვერ მეზენი. ნუ ეს რაღაცა ახალია ვაიმე, ეს ძალიან ბევრი დრო დამაკარგინა. თოლი მეციბრება ესე ჩქარა. მაკაცებს ფლებს. მიდი, მიდი, შენც იჩქარე, რომ იქნება დაუშვა შეცდომა. იქნებ ისევ ლაზ. არაფერიც. კი, იჩქარე, მიდი. აი. თოვლი მონებია. ტყუილა გაქვს, ის დრო? არ ფიქრობ. უბრალოდ ორი წამი მაქვს დარჩენილი და ძალიან ცოტაა. ამ ვერ გამიჯერ. ჯერ შენ გაგებოყოლ. 1 2. კიდევ რატო გამდის? იმიტომ რომ საათი არ გადა ერთი. ერთი წამი დაგჭირდა. აუ ეს გაგივიდა ჭამე! ჭამე! იე! რა იყო გაგიხარდა ლიმონი რომ უნდა ვჭამო? მომე. დავანახე. მომე! მოდი ჰა. ესე იგი, მოგვიწია ლიმნის ჭამა, მოგვიწია რა, მე მომიწია. დაწერეთ კომენტარებში, რომ არ ჭამოს მამამ ლიმონი და არა, დაწერეთ ყველაფერი მამამ რო ჭამოს. აი. ამე. აუ არ მივიდა. ირიგო. ეს ჩემი ბებია. კაი, შევჭამ, შევჭამსო. აა ძალიან გიტანო? ძალიან მჟავე იყო. წყალი მინდა? არ მინდა, არ მინდა წყალი. უიმე. ეხა იმას ნამდვილად შენ შეგაჭმევინებ. მოდი აქ დაალაგე, უნდა მოგიგო. ეს მე რო სუშავები თუ არ რამე მისჯილი მაქვს? ჰა? იმიტომ რომ შენ ხარ ჩემპიონი და გოგოს უნდა დაუთმო, თეთრებით იყოს. მიდი, მიდი. ეს ბიჭის ფერია, ეს გოგოს ფერია. ეხა 10 წამით უნდა გეთამაშო. რო კარგია. არა, 10 წამით ძალიან ცოტაა მეგობარო. უნდა და ამასაც შეიჭამ. უნდა გავძლიერდე, უნდა ვივარჯიშო. მე რო გაძლიერდი, რო არ ძლიერდები და სუსტი რო ხარ. ვინ წააგო პირველი? ვინ წააგო მეორე? ხო და ვნახოთ აბა. მაშინ ისევ 20 წამი მექნება ეხა. აი! რატო? შევქცევ ახლა მართლ დააყენე ახლა 10 წამი. 10 რო ცოტაა. აი, მე რა? აბა, მაშინ გამწყერები რატომ მოტყუე ახლა დააყენე? აი, ხო იცი რომ არ ვატყუებ, აჰა. გამომწერო აგერ აი, 10 წამი. ჩვენ არ ვიტყუებით, ძმო, რაც ავართ ესა ვართ. ო, იცი, ჩემი კუდა პაიკი მაინც მომეციე. კუდა პაიკის გარეშე. აუ, ეხა რაზე არის შეხედე რა. ეხა არის აი ამ რაღაცის ჭამაზე. თან 10 წამზე მომიწია მე და ტყემლის წნილიო და მოიცა მე უნდა ჩავრთო საათი კიდე შენ ნუ მირთა. დააყენე. აბა, წავიდა. ეხლა მე ისინი მიდი შენ ჩქარა ითამაშე, რომ იქნებ წააგო. ეხლა ჩუც მოვიდა. ნახოთ, წავიდა. აი, ხო გითხარი, არ ფიქრობ, თქო, მშვენიერია. შენ აი კიდე ესეც მაჩუქე. კარგია. მაგასაც ვნახავთ. აბერია. აა! აი ძალიან ჩქარობ, ხო ხედავ? ხა უნდა მოგიგო. ვერაფერ შემიმიგებ. აბა რო ჩქარობ და ფიგურებს მისვავ? შენ ოღონდ ეგ თქვი. ხუთი წამი მაქვს დრო კიდე, შესაბამისად. ძალიან ჩქარა უნდა ოთხი წამი ხო? კი ბატონო, ოთხ წამი მოგიგებ ოთხ წამში. როგორ მომიგებ ერთი? აი ეგ. სუსტი ხარ. გეგონება ელარჯი ხარ. სუსტი ხარ. აუ რა კაი პოზიცია მაქვს ეხა ოთხი წამი არ მქონდეს, გადაგივლიდი რა მოგიგებდი. რა იყო ბიჭო, ხაში ლამას ჭამ. ნუ უსად შემოვიდა და ეხა რა. ეს სადღა დაინახე. აბა კიდე თუ დაინახავ მაგას სულას დაგნებდები ეგრევე. კაი. ორი წამი მაქვს და ძალიან კი არ მინდა იმ ტყემლის ჭამა, მაგრამ <laughs> ეს რა არის? ნო და ვარ ბიჭო. რაზე რატომ მაჩუქე? აი მე მეთქი ახლა აი მოკლებ და შამათი თქო. უტუცო. უსინდისო. წააგე უკვე. ჭამე! არა. აი ჭამე! მოდი ხვდი ისე ვარ. ვაღე პირი ბებია გინას. აუ აღარ მი ცუდ ხასიათზე ვარ, სო. არა ჭამე. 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 მთლიანად უნდა ხო შეჭამ ხო იცი ერთი მთლიანად. შეჭამა ხო იცი? ერთი მთლიანად? ხო. მაშინ ერთი კიდე მეთამაშე და 20 წამზე. 20 წამზე წერან ხო წავაგე და ლიმონზე იყოს. კაი. კაი? კაი. კაი. ოღონდ ერთი შეჭამ. აუ არ მინდა რა. ნახეთ ხალხო რას მაჭმევს ჩემი რა არის ეს ტყემლის მჟავა. მამაზე ვძალავ. ჭამე. აა ძალიან ცუდია ეს მეორეჯერ აღარ მოვიტანოთ ჩელენჯებში. ფუ. აუ ამაზე იყოს კიდე რა. არა. ლიმონზეა ეხა. რო შენც უნდა გაჭამო ეს მჟავე ლიმონი. 20 წამი მაქვს დრო. აი. 20 წამზე მე მოგიგო შენ ეხა. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, რომ რეზი არის ბანძი, თაია არის მაგარი. აი დაწერეთ კომენტარებში. დაალაგე ეხა, დაალაგე შენ კომენტარო შენა. დაალაგე, წაგებული ალაგებს. ეგ წესი მე არ ვიცი. დაალაგე რო გივლები. ისედაც წაგებული ვარ და ეხლა აი შეცდომებს რო უშვებ. ეხლა ისე თუ ვიკრებ, ვნახოთ. ეხა ვიდეოს რო ვიღებ, საერთოდ არ ფიქრობ შენ და ძალიან ჩქარობ. მომე. აშკარად. და გგონია რომ 20 წამი რო მაქვს, ეგრევე ამოიწურება და მაგიტო მისვავ ფიგურებს. ოს თავი დამა. ეხა, სო, წავიდა. მომეცი მხედარი და ისა. არა, რა მიზღანზე ვთამაშობთ. მოდი. აი ეს. აი ესე. შენ არ ჩართავ, მე ჩავრთავ. და ეხა დაგამარცხებ. და შეჭამ ლიმონს. ეხა მთელი ძალით უნდა ვიფიქრო და ძალიან ვიჩქარო. ჩართე აბა. ეხა ძალიან უნდა შეუტიო თაიას და ბევრი მახე უნდა დაუგო. აურიო ტვინი. აი შოტლანდიურს რომ ეთამაშება, მე რაღაცა სხვას ვეთამაშები, რომ ტვინი აურიო თაიას. და მოუგო. ბიჭო. და ნახე კიდე ჩქარობს ხალხო. ხარ ხუნოს გათრონი მე ხლა. აი ნახე სხვა რამეზე ფიქრობს. თქვენ გელაპარაკებათ და ეხა წააგებს. იმიტომ ესე? ქიში. ყოლებია მებრის. სამწუხაროდ წაგვეშალა გაგრძელება, ვეღარ ვნახეთ, არ ვიცი, რაღაც დაგვეჭირა ეტყობა. არადა თაიას მოუგე და ლიმონიც ვაჭამე, კარგი იყო გენახათ, მაგრამ არა უშავს, შემდეგ ვიდეოებს კიდევ უფრო კარგს გადავიღებთ და კიდევ უფრო სახალისო ვიდეოებს. თქვენ კიდე რავი გამოიწერეთ ჩვენი არხი თუ მოგწონთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო, ჩვენ ძალიან გვიხარია ეს გვერდში დგომა თქვენი.. დღევანდელი ჩელენჯი ამით დავასრულეთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ესეთი ვიდეოები, დაგვიწერეთ კომენტარებში და კიდევ გადავიღებთ. დაალაიქონ ეს ვიდეო და გამოიწერონ ჩვენი არხი. რა სიტყვი? რატო უნდა გამოიწერონ ჩვენი არხი? 1000 გამომწერზე რას ვათამაშებთ? აი ამ ჭადრაკს ვათამაშებთ 1000 გამომწერზე. და კიდევ შეიძლება რამდენიმე ჭადრაკი დავამატოთ, იმიტომ რომ ერთი პრიზი შეიძლება არ გეყოთ თქვენ და მე ტუჩებში და გეწვა არ გაიქცე, არ გაიქცე, არ გაიქცე, არ გაიქცე. დავემშვიდობოთ. კარგად! კარგად!.